Atotapshi Kutaishi Isusis shenobastan ertiani natsionaluri mozdraobis Imeretis regionaluri organizatsiis tsevrebi ikrebebian aktsia Kirbalshi momkhdar mqlelobas da gatatsebas ekheba. Eka Phakadze imqopeba Isusis shenobastan da miskan movismet mets, eka mogesaumebit da gismet. Მოგესალმებით, რუსული მშვიდობა კლავს, მადლობა მშვიდობისთვის, ოღონდ რუსული ასოებით, ასეთი პლაკატებით მართავენ აქციას ნაციონალური მოძრაობის წევრები, ისინი მოვიდნენ უსაფრთხოების სამსახურთან ქუთაისში, ამ შენობაში 1150 წლის წინ რუსი გუბერნატორი მართავდა ქუთაისის გუბერნიას, ოპოზიციონერები ამბობენ, რომ მაშინაც და დღესაც ეს შენობა ასოცირდება ocupantan dres imitom rom susda kartul otsnebas kolaboratsionistuli politika aks mtertan isini opozitsionerebi amboben ishvelieben ese ro vtkvat tsnobil frazas da atskhadeben rom khelisupleba romelits brdzolasa da sirtskhuls shoris sirtskhuls irchevs oms miinkhebs isini aprotesteben rusi okupentebis mierchaden mqlelobas 150 წლის წინათ ეს შენობა ქუთაისისთვის ასოცირდებოდა ოკუპაციასთან, დღესაც სამწუხაროდ 21 საუკუნეშიც ეს შენობა ასოცირდება ოკუპაციასთან, მორჩილებასთან. ფრთიანი ფრთაზე მინდა ვთქვა, რომ თუ არჩევანს აკეთებ ბრძოლასა და სირცხვილს შორის, ბრძოლდებ სირცხვილზე, აუცილებლად მიიღებ ბომბს და ამ ეტაპს გავდივართ ეხლა ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამ უკვე დიდი ხანია ფსონი დადო სირცხვილზე და ამ პროცესებს სამწუხაროდ კარგი დასასრული არ აქვს. ტრაგედია რაც დაწერილია ქვეყანაში სწორედ იმასთან დაკავშირებით პასუხი აი ამ შენობიდან უნდა მივიღოთ და შესაბამისად პროტესტი სწორედ აქედან მოდის, ვინაიდან თავის დროზე ოკუპანტები აქ ასე ვთქვათ იყრიდნენ თავს და დღესაც მათი გადასაწყვეტია ჩვენი ქვეყნის სამომავლო ბედი. აქედან გამომდინარე ის უმოქმედობა, რასაც ხელისუფლება ახორციელებს ამ კონკრეტულ ფაქტთან და არა მარტო ამ ფაქტთან, ბორდერიზაციასთან დაკავშირებით ზოგადად ბუნებრივია თქვა რა, აქ აბა სხვა საათ შეიძლება რომ ადამიანმა გააპროტესტოს. Შეწყდეს კოლაბორაციონიზმი მტერთან, ასეთი დევიზით კიდევ ერთი აქცია გაიმართება დღეს ქუთაისში. უკვე სტუდენტური მოძრაობა მოუწოდებს მოქალაქეებს, მივიდნენ ცენტრალურ მოედანზე ქუთაისში საღამოს 7 საათზე, გააპროტესტონ რუსი ოკუპანტების მიერ ჩადენილი მკვლელობა და დაიცვან უსაფრთხო და თავისუფალი მომავალი.